ლაპარაკობ და რომ მეულესა და შვილისთვის უცხოა რა ვიცი რაზე აბა ახლა აბა ოჯახური მდგომარეობა ჩვენ არ ვიცით ადრე ჰქონდათ ხშირად კონფლიქტია როგორც მეზობლებია არც ისე აი მშრომელი ბიჭი არის გიგითხა მშრომობს აგერ დადის წეში სვალოს მინდორში სვალებულოს მეულეც მუშაობს და ესეთ რამე ხშირად არის გომარ რაზე მოხდა ახლა ჩვენ არ ვიცით.